გამარჯობათ პატუცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ირაკეზებზე. ირაკეზების ერთ-ერთ ტომზე სახელად მოვა. მოვა. და გაჩვენებთ კიდევ რამეს. აქ დაუმატებიათ ესეთი რამე, როგორც ტომის მიწა. ანუ ამ მიწას თქვენ პირდაპირ კონტროლის ქვეშ გაქვთ ეს მიწა. ამ არის თქვენ ტომის მიწა, რომელსაც აკონტროლებს. თქვენი ტომი ეს შეიძლება არაკოლონიზირებულიც იყოს. იმედია იქნება მაგის რუკა. Great project. Ara სამწუხაროდ colonize. Ho, ara. Maram ai am rukaze chance, მაგალითად inu. Ai ese inu. Tan ak tseria. Შეგვიძლია აქ გავაკეთოთ settle დასახლება. We will still the promise make to belong us. Არ გვინდა. ვეცა რა გონ რაღაც კარგავთ. Ხო, არ გვინდა და კარგო, გადავსახლდეთ. Анда, ара, ара. რატომაც არა, ვაქციოთ ჩვენ პროვინციას. Ოღონ თავიდან თქვენ პროვინციათ რომ აქცევთ, ავტონომია აქვს დიდი. Ეხა ვირჩევთ მტრებს. პირველ რიგში მტრება თავირჩევთ. ოშ ეგა მერე აბენაკები და ეს მაიმუნები. Მერე კიდევ ჩვენი კონფედერაციის წევრებს დაუმეგობრდებით. მაგათ ამერ გავერთიანება შეიძლება თან. მიცაბა გაჩვენოთ კონფედერაციის რუკა. Iroquois Confederation, Huron Confederation, Illinois Confederation, the first Fear Confederation, great. გასაგებია. Კი, კაი დიდი ტერიტორიები უკავია თუმეტესობა ტომებს. Am bevrit sarieli teritoria. Ekhla chven avashebt Native American Archers. Adgilobrivi amerikuli meisreebi gadasakhadebs. Igive vertsli am tamash gadasakhadebs, ubralo davtsu jaris momaragebas. Aha, es ra aris ada. Akeda ubralo tvetsdebi gamovitano fuli. Osho da navigheb akedan gamovitano. სამწუხაროდა კაჩაღობაც არ შეიძლება ერთ-ერთი ბელაცვა არჩო კენტ 21 წლის თან მაგარი ლიდერია. მოკლედ სულომებში ვიქნებით ჩვენ ასეთი მაგარი გენერალი ლიდერით. და დიდი ალბათობით მე ჯარის ლიმიტს გადავაც. აა, the conquest the Great Lake. აა, რომ ვიღას ტერიტორია უნდა აღო. კაი, რატომაც არა, მივიღებთ პრეტენზიებს. ირიგაციაც უნდა ავაშენოთ. რატომაც არა, თან ახლა ინდიელებზე ფეოდალიზმი არ აქვს. ტერიტორიები კიდევ მთებში აქვს. ნელ-ნელა უნდა ავიღო რომელიღაც ისე ტერიტორია, აი მეტნაკლებად ნაყოფიერი, მაგალითად აი ეს იყოს უდლანდი. რომელიმე ვუდლანდი და ეგ გავაერთარო რა. სასურველია ზღვასთან. ალიანს გვთავაზობენ ესენი, კი, გვინდა ამასთან ალიანსი. მონარქიის დაარსებას ისე არ ვაპირებ აქ.
მაგრამ მაინც ბევრ რამეს ვაპირებ. კაი რა, რა ფლოტი მე გადავით. Federation Ocean. ეს რაც მეც მოგოვრობთ, მით უკეთეს მე შეგვიძლია რაღაც წესები მივიღოთ და საერთ ფედერალური შექმნათ. Tribe development, tribe capital growth, think building. აჰა, გასაგებია. Tomi ghinuitar de bat cu povel țins. Magram, ce nu pro meu mare Tomi Wicknebi? Moțin de gebi, aba, bena, kebi, nahot, aba, rogor, out. Კავშირია ორი ტომი. თან ახლოს ცუდია. ამათ კავშირები ნახეთ. აი ამათი მოკავშირები, იმედია ბევრი არ იქ. ცოტაც არ არიან, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ ბევრი არიან რა. თან მაინც გავუმკლავდებით. იმის გათვალისწინებით რომ ძალიან დიდი ჯარი გვექნება. Всё, მეც აღარ გავადიდებ ჯარს. Mă copati să divizia să cot. Dacă că doar jarze gada să hați auțiot. Uf, sutrebi, uf, magaria, magari. Aba ra misia შეასრულე. Build forces limit. Moklet. Limitze upro dit jari gavageto. Ratomats ara. Mak armias jer ver gav vaketeb 80000. Zan didia. Chemtvis. Ისე რა კომპანიები ყოს აქ? Free კომპანი ყველგანაა. Chonovo Free Warriors. Ნონჯობია free კომპანი ავიღო მერე, მაგრამ ეგ მერე. ომის დროს. Ანდა მერე მოვიფიქრე რა. Ხო, მაინც ჯობია თავი დავისხვიო და free კომპანი ავიღო. Რაც მალე ავიღებ, მით უკეთესი. მაგრამ ეხა ლიმიტს ლიმიტზე მაგ ძალიან მეტი. აჰა, ამ ტერიტორიის რაც ვქვია, კაი კოლონიზაცია მოხდა. აა, მიუხვდი settles რომ აკეთებ დედაქალაქიდან. აა, ის რაღაცა, ანუ მარტო მე არ მქონდა და მაგის გამო ყველას აქ ამ ტერიტორიებზე მარადიული პრეტენზიები საშინელება. მაჰიკანები. მაჰიკანებს მართლა მინდა უკვე გადაუვარო, იმიტომ რომ მინდა უბრალოდ სხვა ტომია. Tu ce s-a tomis, ისინი არ გვი. Ah, კიდევ ერთი გენერალი ეს შედარებით ბანძია, მაგრამ იყოს. Всё, дроа уми დაიწყოთ, თორე ეკონომიკა უკვე მართლა ვეღარ უძლებს. და მაჰიკანები ჭეშმარიტად tribal borders. ოკეი, ტომის საზღვრები უნდა შეცვალა, აი ეს ორი პროვინცია წავართვა ამათ და ამათი მეებსაც. მეზობლებსაც.
ნაიომნიკებს აქ და არა ბენაკი არა ეგრე არ წავათამაში როგორც გონიათ მოვლენა აქ ჩვენც დავხვდებით რა ლამაზად გააკეთეს ეს პერსონაჟები არა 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 სწრაფად სწრაფად უნდა დავამარცხოთ და მერე გავიქცეთ აქედან ვсё თორე 20000 ვერ მოუგებთ ნახდა კი 10000 ცოტა არა 20000 ვერ გამკლავდები 10000 პატავატო აუ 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 კონფედერაციაში ვიყავდა თარ დავაკვირდი ეს ვინა მე რუკაზე ვნახავ პატავატომამდე ჩავალთ აა დიპლომატიას რომ აჭერს აჩვენებს პატავატომამდე ჩავალთ და ავიღებთ მაგათ დედაქალაქს და მაგის მერე გვექნება შვიდობა არა არ უნდა წავაგოთ არა თუ ეგ სიო არა და რა იმედები მქონდა შემდეგში სხვა ინდიელებზე ვიცდები ვითამაშო გონდრო ნახოთ რა უნდა თამათ არა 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 მოკ ვერი ჰარდზე თამაში არ გამომდის მაგრამ აი ვთამაშო მაზოხისტი ვარ აბა ვინ ვარ ფრი კომპანიმაც არ გადამარჩინა მოკავშირეები დამეხმარებიან არ მგონია კაი მაშინ ჯობია დავტოვოთ ეს ომი აი გეგმა იყო მაგრამ მე ჩავაფლავო ყველაფერი ანდა არა არა კიდევ მაქვს შანსი კიდევ მოიცა აი კრუსეიდერ კინგში გავქაჩავდი ამ ყველაფერს მაგრამ ევროპა არ ვიცი მასე კარგად ო ვიყავ მშვიდობაში აი რა მინდოდა კაი ხო მივცეთ ეგ ტერიტორია იმიტომ რომ ვერაფერს ვერ უძავთ მე თავ ერთ წაგვართ ეს ტიპებმა მაგარია მაგრამ ადა აჯერები აჰა აქ დიპლომატიურად ეს როგორ გამოიყურება ჯარის მომარაგება დავწიოთ და მოგვიწევს ესე ეკონომიკური განვითარება მარტო მამ შეცდომზე ვსწავლობთ ადამიანები ოდა ვისწავლი მე ამ შეცდომაზე რა ვქნა
ამ მაჰიკანებს მიმტრები ყავთ, იმიტომ რომ ისევ აპირებავ მათ დეგომს. დელავარები. დელავარებს ალიანსი არ უნდათ. ა მაინც გამოჯობესებ მაგათთან ურთიერთობებს. Arara, modi ai amat tau me gobrde, bida mere ai amat ce uite. Erti ori. Arara. Laurent Ianevi, erti cam federația și arian, hai huron, hai. Ciria. Veți să ahali fede. Gada iusu America Federație. Da, ძალიან მაინტერესებს ინდიელებზე თამაში. Კაი, აბა დავულო პატუცემულო მაყურებლებო ვიდეოს და გავგრძელებ მაშინ როცა რამე საინტერესო მოხდება. Კარგი იმენტი მოგვივიდა და რა თქმა უნდა ჩვენ ავიღებთ მაგას. Provinciast gavom jobeseb, imitor ro es zan chudi ramea moglet. Zan ara, magra chudi ramea qvel shemtkhovashi. Moglet jarebis natsili gavaertiane, rom naklep puli dakharjon. Valeps gadavixti, ratkma unda. Ise vom jobesept provinciebs. Quella vals romeli chven kveqanas ak. Vixtit. Rat gvinda saertut rom chven kveqanas valebi kondes. Ratkma unda ar gvinda. Gadavtsqites stabiluroba auzio. Bravo, maksimaluram tevetsdebi daubusto. So great. Achma Aker. It's is the Great Sisters. Მოდი ვეცდები The Great Sisters მივახციო. Ფუი, მაუსი დამივარდა. Videos გადაღების დროს თუ მაუსი გივარდებოდათ და ლაიქეთ ეს ვიდეო რაც არ უნდა სულელურად შეერდეს. Მოკლედ ვერი ჰარდზე აღარ უნდა ვითამა. შეთორე ვერაფერს ვერ ვაკეთებ. Religion sacrifice იყოს რელიგიური ეს არ გვინდა ეს სულები რაღაც მაიმუნობები მაგრამ ბუსტი სტაბილურობის კიდევ გვინდა ჩებელს ავიყვანდი მაგრამ ფული მინდა დააგროვო ირიგაციაზე რომ გავზარდო ჩვენი შემოსავლები სხვატომის გაძარცვა იქნებოდა კაი წიაზე რომ ცადე სხვატომის გაძარცვა მომკლეს ფაქტობრივად გადამიარეს დელავერებთან შემილია ომი დავიწყო კონკვესტისთვის
Ara. 40. Absurdul așa. Argi am băut smac join great trophy s reforma mohta chuen tomsh. Vai, confederațiaș. Gavagrzelot. Arapiri sa intereso, arhte, pati ce unu ma ureblevo, amitom droebi, țarmatevs, gisurept, irak ezebze, es musac în tamași, dasruta, imedia agar momicev sam sașinel, imedia agar momicev sașinel, șest zombis ca me ureba, șeurțuicați imena. Ise debilurat zavage. Me arunat zamego ase.